მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებელო, გამარჯობა. სულ უფრო ახლდება ახალი წელი, მაგრამ ჩვენ მაინც არ გველევა სალაპარაკო თემები, შემოგვიერთდით, ისიამოვნეთ, სამი და კო ძალაშია. ცოტა ისეთი ამით უნდა დავიწყოთ, რაზეც ჩვენ ყურადღება ადრე შევაჩერეთ, რასაც ჩვენი ტელევიზია ამბობდა და კიდე ერთხელ ვიტყვით და ამ წელს მე მგონი მეც აღარ ვახსენებთ. მოკლედ, ესეთი მოსამართლე არის მამუკა ციკლაური კახეთში, თელავში. საბოტაჟს ეწევა, მეგობრებო. ეს ის მოსამართლეა ზვიადაური, რომ გირაოთი გამოუშვას სწორედ იმ დღეს, როცა აქ რაღაც დაძაბულობა იყო, რომ მე Facebook-ში, სოციალურ აიტეხათ ამბავი. დიახ, დაძაბულობა ყველაფერი ძალიან კარგად იცით, კი ბატონო. მაგრამ ზვიადაურის წინამდე კი არა ვართ კაცო. და დიდი ტრაგედია შეემთხვა და გასაგებია, მაგრამ იმ დღეს ჩანიშნა სასამართლოსი გამოშვება ესეთ ძიმე დანაშაულში მხილებული ადამიანს აღიარებს კიდეც ამ დანაშაულს, ესეც თემა იყო. შემდეგ აი მისი საქმენი საგმირონია, ძალიან ცუდი რაღაცა აქვს გაკეთებული. სპეციალურად რომ შლის ხოლმე სხდომებს, მე არ გამოცხადდება შვებულებას, აიღებს ყველაზე გადამწყვეტ და მთავარ. ჩვენ მას მივადექით, ველაპარაკეთ. მე ესეთი ამბავია რა, რომ ძალიან ცუდი ამბავი მოხდა. 8 წლის ბავშვი გააუპატიურა კახეთში არასრულწლოვანმა თვითონაც, ხო 18 წელს მიუღწეველმა პირმა. გირაოთი არ გამოუშვა კაცო. უი. აბა, პროკურატურა ითხოვდა აღკვეთ ღონისძიებას და გირაოთი გამოუშვა. ანუ იგი დანაშაულზე გირაოთი გამოუშვა, რას ნიშნავს? ნუ აპელაციამ დატოვა პატიმრობაში, მაგრამ იმას აქნა რა, ხო ხვდები? მაგის მოსამართლე არგუმენტი უნდა წარადგინოს. ის რო არასრულწლოვანია ისიც. ეს არ არის არგუმენტი რა. ეს არ არის არგუმენტი, თან სენსიტიური თემაა. 8 წლის ბავშვია. სოფელია. არეულობის პირდაპირი წყარო, საბოტაჟი. ანუ მარტივად რო ვთქვათ, მისი თითქმის ყველა გადაწყვეტილება და საქციელი არის დივერსიული აქტი, რომელიც მიმართულია იმაზე, რომ ხალხში, ესე იგი, რაღაცა ემოციური манипуляცია გააკეთოს, გამოიწვიოს და შექმნას განწყობა, რომ აი, რას აკეთებს სახელმწიფო, აი, რას აკეთებს მთავრობა და აილინკოს, რომ აი, რა უმსგავსობა ხდება და გაბრაზდეს ხალხი მთავრობაზე. ეგ ცნობილია. გვარამია იყო ესეთი მთავარი პროკურორი, მამუკა გვარამია, რომელიც ნაცების დროს იყო მცირე ხნით მთავარი პროკურორი ადეიშვილი პრაქტიკულად პროკურატურაში, ადეიშვილი ხო მინისტრი იყო იუსტიციის, ხო და ამის სიცოცხლიზმანი არიან, უახლოესი ნათესავები არიან რა. ჯერ კიდევ იქ ჩარჩენილი ტიპია ეს მოსამართლე, ხო? და რა თქმა უნდა ნაცების იმაზე დადის, რა ქვია. საქმის უბადლო შემსრულებელი. ნაცების პავადოგზე რა, ესე ვიტყოდი. და ნაცების სასარგებლოს 2014 წლის მარტში მიიღო გადაწყვეტილება ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ, როცა იყო განხილვა, სასამართლო დავა იყო და ნუ ძალიან ბევრი რა. აგერ 17 მარტს აი ეს 17 მარტს იყო, როცა სექსუალურ ძალადობაში ბრალდებული გირაოთი გაუშვა. არა, ეს სხვა არის, ეს კიდე სხვა საქმეა. მოკლედ რა. ძვირფასო, ვისაც ხელ გეწიფებათ რა. ჩვენ კი არ ვერევით სასამართლო საქმეების განხილვაში და ვიცი რომ მეც გამომივლია ჩემს თავზე და ვიცი რომ სასამართლო ფაქიზი საკითხია და როგორც პოლიტიკოსებს ისე დაუშვათ წამყვანებსაც არ აქვს ხელოვნება ჩარევისა სასამართლოში, მაგრამ ეს კაცი არის საბოტაჟნიკი. მე იცი რა მაინტერესებს რეალურად რა ბერკეტი არსებობს. არსებობს დისციპლინარული კომისია, არსებობს უამრავი ბერკეტი რა. ხო არიან ეს მოსამართლეები, ვიღაცები ხა. ერთხელ თქვით, მეორეჯერ თქვით და შეიძლება ჩვენ კამპანიაც კი დავიწყოთ, იმიტომ რომ მოდიან ეს ადამიანები და ჩივიან ჩვენთან, ჩივიან ჩვენს ახლობლებთან და აშკარაა ეს ყველაფერი რა. აი როგორც ადნა ლოშკა ჯოგცია პორტით ბოჭკუ მიოდა, აი ეს ჯოგეც ანუ რა არის? ჯოგეც არ ვიცი რაცა. ცუდ ნივთიერებაა, ქართულად დამავიწყდა როგორ არის, მაგრამ აი ეგეთი არის რა და მიხედეთ დროზე. თორე ჩვენ მივხედავთ. ჩვენ არ უნდა მივხედოთ, მაგრამ მაინც არ შეიძლება, არა სასამართლო არის ძალიან მე მახსოვს 2000 რა იყო. ჩვენ როგორ მივხედავთ, ხო? მივხედავთ კაცო ეგეთების. უმკარა და სразу задნე. მივხედავთ ან არ მივხედავთ? მაგრამ მივხედავთ. არ მინდა მუქარად აღიქო. ხო, მივხვდი. მაგრამ ესით ჩვენც გვაქვს რაღაც გარკვეული თლად ისა კვილები არ დაგვიჩვენებთ. დავცინებთ რა.
არა მარტო. მაგრამ მან როგორ არის? 2012-ში როცა ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, თუ გახსოვთ თქვენ, სასამართლოს თავმჯდომარე იყო გუბლაშვილი. და ძალიან რთული იყო, ძალიან დიდ წინააღმდეგობას სწევდნენ მაშინ მოსამართლეები. ძალიან დიდ წინააღმდეგობას და სანაცვლო გადაწყვეტილებებს იღებდნენ და სანამ გუბლაშვილს არ მოუწია ვადა და არ წავიდა, მანამდე ძალიან რთულად იყო სასამართლოში საქმე. იმიტომ რომ აშკარად ნაცების მხარეს იყვნენ და ქართული ოცნების სასარგებლოდ უნდა თქვას, რომ მიშასავით არ მოიქცა. არ გაყარა ყველა, ხო გახსოვთ რა პოლიტიკა აწარმოა, მიშა ყველა გაყარა, ყველა დონის სასამართლო გაყარა. მიშამ არა მარტო სასამართლო, კაცო, პოლიციიდან დაწყებული. ყველაფერი ადვოკატები დაიჭირა. ვა მოსამართლე ყავდა და ყველა ინსტიტუცია რა. დაჭერილი ყავდა. რა თქმა უნდა, ეხლა ეგ რეფორმები რომლითაც უნივერსიტეტი პროფესორები გაყარა ბიჭო. რეალურად ეგ რეფორმები რომლითაც ამაყობენ მიშას პერიოდში რაც გაკეთდა, ხო? ეგ იყო კანონის სრული დარღვევით, თავების გავლით იყო რა გაკეთებული ეს ყველაფერი. ფიზიკურად არ შეიძლება ეგ რეფორმები კანონიერად გატარებულიყო. მაგიტომაც მოუბრუნდა ქარიშხალივით უკან ყველაფერი. ესე იგი, მოსამართლეს ქვია მამუკა ციკლაური და მიხედეთ, მისახედია. ანუ ჩვენი აზრით არის მისახედი. კარგით, ალიკა კუპრავაძეც ამაზე ნათქვამს თქვა, ერთი ჩორტია ჩემთვის ეგენი. კი გეცინება, მაგრამ ბიჭო, ჰაერს აფუჭებს. ძალა? არა. ალიკა კუპრავა, ბაჭო, ძალა კი არა არის. კაცი რო, სუსტი კაცი რო იყოს და დეგენერატი. წვეულებაზე რო გააკუოს და ჰაერი გააფუჭოს. ძალა აქ თუ არა, გასაგდები ხო არის? ბაჭო, ნახე, არა, მან საქმე სხვა რამეშია რა. ალიკა კუპრავა შეიძლება ძალა არ არის, მაგრამ ყველაზე უკეთ გამოხატავს ნაციონალური მოძრაობის მიზნებს და მისწრაფებებს. ანუ შეგიძლია სახეხად და ლოგო დაიღო ნაციონალური მოძრაობის, რა შაბლონია რა ჩვეულებრივი. გეცინება, შენ არიცი. დღეს შალვა პაპუაშვილი მიახლა პატრიარქს და დალოცა პატრიარქს. ეს ფოტო, აი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ფოტო, რომელიც დააშიარა ალიკა კუპრავა. გავუშვით ფოტო. დიდება უფალს ალიკა კუპრავა ცინიკურად. ღმერთმა დიდხანს მიცოცხლოს ჩვენი პატრიარქი. ამინ. ის უკვდავია ხალხო, მეომრე იესო ქრისტე, არ ვწდები უკეთესი. ხო, ნუ ეს ერთ ადგილას უნდა გაიკეთოს ამან თავისი ცინიზმი და თავისი სიბანძე რა. შესაბამისად, ეს არ შეიძლება რომ ესე გატარდეს. ალიკა კუპრავა არის ნაცების დამოკიდებულება იმისათვის. ხო. ხო, ანუ ესეც ხელთავიან აქტივისტებში შეგიძლია წაიკითხო რა. ესე სოციალურად და კულტურულად რავნებებს ატარებს საშუალო სტატისტიკური ნაცი. ხო და ანუ საშუალო სტატისტიკურიც არ არის. აი სწორად ამბობდა შენ. გამოხატულება არის ნაცხულიგნობის. აი როგორც ზღვის წვეთით შეგიძლია ზღვის თვისებები გაიგო, ანალოგიურად და ზღვის წვეთი არ შეადგენს რა ზღვას. ანალოგიურად ალიკა კუპრავათი და ალიკა კუპრავასის მეგობარი რო დაკბინა პოლიციელები იმასთან პარტიასთან. შემითხარი რომ ეგეც ის არის. ნუ ლექტორების კლასტერია რა, ნაც ლექტორების კლასტერი ილეონის სისტემისადმი ლოიალურ ადამიანს რო ზრდიდა იმის პერიოდში რა, მიშას დროს. ეგ იყო ვაფშე ძალიან მაგარი ახალი ქართველის რაღაცა ნარატივი რომ მზადდებოდა რა, ახალი ნაციონალური ნარატივი, ეგ ვაფშე მაგარი იყო, აი ფსკერი პროსტა, მეცნიერული ფსკერი რა. ხო და ნუ აი ნაცები რა, პროსტა ჩვეულებრივი. დაკბინა იმამ ბიჭო ის და რეებს აკეთებენ. მე კალაძესთან შეხლა შემოხლისას მკერდი რო გამოუშდა, ის კაცი სხვა არის, ხო? ის სხვა რას ნიშნავს ერთი ალიკა კუპრავაც არ არის და რა თქმა უნდა და ვისაც შენ ამბობ ის არ არის. სხვა არის, მაგრამ სასტავი ერთია, მაგრამ ეს უფრო ნარსიაც ხომ მანდ არის. ხო. დილაობით რო იმას უყურებს. გია ბარამიძის მოძრაობებს. ბარამიძეს რო სტალკავს. სტალკავს, ხო, სტალკავს და ფოტოებს უღებს კაცი. ჯერო არ იცის რას აკეთებს და წევნად რო იღოს თუ რამე საკეთოს მე იმას. კარმანში კი ბარამიძე. იმიტომ რომ გადაუღო ყოველ შემთხვევისთვის ფოტოები რა. იქნებ გავყინო. თუ რაღაცაო და შემიძლია იმას ვქნო მოვაქისტინო ნაცებიდან და რამე ეგეთი რო გააკეთოს და იქნებ მე დავრჩა კარმანში კი ბარამიძე. მეგობრებო, დღეს გორის ჰოსპიტალთან უკვე ფარსი თამაშდება დრამა. მე მგონი არც გათამაშებული არის ფარსი. მოკლედ სააკაშვილი ვერ ეგუება, ვერ ხვდება რომ ციხეშია. და რაღაცა დრამებს დგავს, რაღაც მეცნენ, მეჯაჯგურნენ, საათი წამართვეს, მერე მზის სხივი ამომიქოლეს, შავებში ჩაცმულები მოვიდნენ და მითხრენ რომ რუსთავში უნდა წავიდეო და მე წნევა ამიწია და გონება დაავკარგე და რაღაც აი
და აი ეს აბსურდული და გიჟური გამონათქვამები, როგორც ჩანს, თვითონ ნაცმომხრეებშიც კი, მიშისტებშიც კი ძალას კარგავს, იმიტომ რომ აი ჩვეული მზადყოფნით არ გამოეხმაურნენ რა. საკუთარ არ გამოახმაურნენ კი არა. გელიმგელის თემა. ტიპებმა შიმშილობა დაიწყეს და ისეთ შიმშილობა არის, რომლიდანაც ერთ-ერთი ფაქტი რაც გავიგეთ არის, რომ გია ბარამიძე საბმას აფარებსო ვიღაცეებსო. ვისაც მედია გადაღება აკრძალეს, თავიანთი ნაცმედია გადაღებაც კი აკრძალეს. ანუ არაფერი არ სიტყვაზე უნდა ვენდოთ და გუშინ უყურეთ ნიკა მელია ეთერში 8 დღის ნაშიმშილარი იყო, ხო? არაფერი რო არ ეთქობა 8 დღი კაცი ნაშიმშილარი ხო? ეგეთ დუხზე არ უნდა იყო. ბოკერიას რუსვინდისოს ეძახდა. მან მაგ ფოტოს უნდა ერქვას სათაური გია ბარამიძე მძინარე ანგელოზებს საბადს აფარებს. მძინარე ანგელოზ. ბარამიძის უხილავი ხელი. ზრუნველი უხილავი ხელი. უჩინარი ხელი. აუ ძალიან კაია, თან ეგენი ხო ლიბერტარიანულ მარასში. გრძენი გიას ზრუნვა. ხო, ეგენი ხო ლიბერტარიანულ მარასში იყვნენ ადრე რა. თორე ეხა რაღაცა იდეოლოგია გაწევს. ნაცების სანტა არის რა, სანტაც ხო ეგრეა. მიშას ფუნდამენტალიზმია მან, თორე მანამდე free market ფუნდამენტალიზმი ქონდა და გიას უჩინარი ხელი. ძინარე ანგელოზებს საბანს აფარებს. ხო, შიმშილობა გრძელდება? შიმშილობა ანუ 31-ში. გოზინაყი ვერ უნდა ჭამო მაგათმა? არც შამპანური გაიხსნება, არც შუშხუნა იქნება და მეცაც გეტყვი, როცა გადაივლის ეს ახალი წლები, აპირებენ ცენტრში გადმობარგებას. ის ხო ყველაფერი იქნება. მარგველა ხო შამპანურსაც გამოვიდა დალევენ, გოზინასაც შეჭამენ. მარა თან რო უნდა რომ ეთქვა რომ მე და მიშასო ქონდაო ეგ იდეაო რომ შეგვემზადებინა ფონიო რომ იქნებ დამდგარიყო მომენტი სადაც შეწყვეტდნენ შიმშილობას. ეგ არის ჩემი ფავორიტი რაღაცა. რა მაგრა თქვა ბიჭო. პროცესი დაწყებული. რა მაგრა თქვა ეგ. გახსოვს ზუსტი ციტატა? კი, ძალიან მარტივად რა გამოვიდა და ამბობს რომ ეს ხალხი არის გასაჭირში და ჩემი და მიშას სურვილია რომ ამ ადამიანებმა შეწყვიტონ შიმშილობა. ლაპარაკობ კაცო აგე. გაიგე? და თქვა შიმშილობის შეწყვეტის მოტივაციის უშვებთ. გადი. უნებრივია ჩვენთვის ძალიან ასე ვთქვათ კივილის თუ დარდის თემა არის, ეს არის შიმშილობის თემა, რომელიც მიმდინარეობს ახლა ნაციონალური მოძრაობის ოფისში. მე შემიძლია ერთადერთი ნაწილი, რომელსაც გამოვიტან, ასე ვთქვათ, პიროვნულს, ეს არის რომ ბატონი პრეზიდენტი ძალიან დარდობს იმ ადამიანებზე, ვინც ახლა შიმშილობენ და ჩვენი ორივეს განწყობა არის რომ თუ შესაძლებელია რომ რაღაცა ურჩიოთ ამ ადამიანებს რომ უფრო მოუფრთხილდნენ თავის თავს და გარკვეულწილად იქნებ აი ამ შიმშილობის რაც განელების თუ დამთავრების მოტივაცია შეიქმნას, იმიტომ რომ ძალიან ეს ჩემი სურვილი არ არის. განწყობა. არა, ეხა რა ხდება რა? მარგველაშვილის განელების მოტივაცია რომ შექმნას ვინთან? ბიჭო, მარტივია რა, მარგველაშვილისთვის, ესე იგი, რა თქმა უნდა, ყველა საჯარო პირისთვის უნდა მოუწოდო ადამიანს, რომ შეწყვიტე შიმშილობა, იმიტომ რომ ის სიცოცხლეს ექმნება საფრთხე, მაგრამ თან ესეც უნდა და თან იცის რომ მიშა პირიქით დავალებული აქვს რომ იშიმშილეთო. მიშას აქვს ბრძანება გაცემული შიმშილობა. დაიწყო, მან დაერხა, უბრალოდ სიტყვა უკვე ნათქვამი ხნა უნდა დაესრულებინა როგორმე და ეგრევე გახსნა რომ შემდეგ ნახოზე მისა ბუზი საკლავს გადამარტყავს სახეში ეს რო ხოლმე და დასრულების მოტივაციის გაჩენის კოსმიური შესაძლებლობა და რა იბოდიალა ტიპი. თორე ის რო იყო ფირცხალავა, ხო? უი. მას ხო მოუწოდა შეწყვიტეთ შიმშილობა, როგორც თქვენი მთავარსარდალი მოგიწოდებთო და ხო შეწყვიტეს. კუპრი ყოფილა ჯოგეთ. კუპრი. მე მაინტერესებს უგულავა რა შვება. ჯერჯერობით არ ამცდებაო შიმშილობის დაწყებაო, მე ხო თქვა და რა შვება. ელოდება ახალწლებზე კარგად ვიკიშკავებ და მე შევალო. სად არიან ვაფშე ეგენი? სად არიან? სად დაიკარგნენ? არა, გუბაზი სადაა? გუბაზ გამოჩდი, გუბაზი. წინასა ახალწლად ერთი გუბაზი არ უნდა ყავდე? გუბაზ როგორ აკიცით? გუბაზ მაყუცი. წელი არ უნდა შეაჯამო? არა, ჩვენ ხო ესე დავადგინეთ რომ გუბაზი ყოველდღე კი არ გამოდის, აგროვებს ტელევიზიებს და ერთი და იგივე ზმანში, ერთი და იგივე პათოსით 64 ტელევიზიას მოივლის ხოლმე და ეთყობა ჯერ არ მოსულა ეს დრო რა.
ან მე მიჩნდება ხოლმე რაღაც შიში ან ღელავ რა იმ საკითხზე რომ მე მგონი გუბაზე გადაყვანილია საკონტრაქტო სამსახურზე სადაც აღარ არის სტაბილური ყოველთვიური ანაზღაურება და გაუმუშავებით არის რა ეს ყველაფერი მე არ ვიცი ეს მედია მენეჯმენტს მანდ ვინ აკეთებს სპიკერები ვინ უნდა ყავდეს რა ნაციონალურ მოძრაობას და იმას რა ქვია მიშას განსაკუთრებით მიშას ხოტბა ვინ უნდა შეასხას და მე მგონი გუბაზე ბლექლისტია გადაყვანილი ეხლა რა არ ვიცი იმიტომ რომ ამდენი ხანი რატო არ გამოჩენილა ეხლა მაგის დრო არის ძმაო 10 დღე გავიდა მეტი არა მე რა შალვა ბიჭო მელია ჩა მელი აღარ უნდა კოვიდი კონდეს ან რაღაცა არ ემართება ხო ტყავის არის ის ტყავი აქვს კამეჩის ხო არა მაგიტო არა კამეჩს ემართება არა მაგიტო არა მე რამდენად ვიცი მე ვისი ტყავი მაქვს კამეჩის ხო კოვიდი ემართება ძუძუმწოვრებს ხო და დაჟე ძუძუმწოვრებს და ცივი სისხლი აქვს არა არის კამეჩი კაცო რისი ტყავი მაქვს ბობოტამი კამეჩის ტყავი მაქვს ბობოტამი კამეჩის ტყავით ან ხო აუ ის არის რაღაცა ქიმერა ვაფშე ხელოვნური შექმნილება რა არა მანდ ეხლა გამოვა და საწმელი არაფერი არა კენტავრია რაღაცები უკვე ამოწორა ოკჯა გაქვს ნახი რაღაცა უნდა მოხდეს მეგობრებო აი ეს მე მგონი საიდანღაც უნდა გამოექანოს სააკაშვილი ჩემი აზრით გადააბრძანებენ ეხლა იქ სადაც მისი ადგილია როცა ხედავს ბადრაკს ეგრევე წნევა უწევს და არ იტყვევენ რომ ეშინია იმედია რომ ხვალზე გიზამენ მაგას ბიჭო როგორი როჟაა იცი აი შიშარა ხოა ჩმორი კი ჭაობის ჩმო ხო და რომ მიდიან უკვე დადგენილებით რომ აი არის დადგენილება თქვენ ექვემდებარებთ ეტაპირებას ციხეზე წაიქცევს თავს ეგრე კი ეგრევე წნევა უწევს კი რეპრესიებია და ის ცნობილი ვიდეო მაგარი ტიპი ძალიან ეშინია ძალიან შემოტეხვას ლამობდა აქ კიდე რაღაცაერად გაუსწორდა გესმის სამართლოში და იქ ნელ-ნელა ეგ დაჭკუნება რა აი რა ზიზო დაჭკნება კი არა აი დაჭკუნება რა ანუ ყვავილია შენ თვალში ბიჭო მარტო ყვავილები ხო არ ჭკუნებიან რა ბევრი სხვა ბალაღ-ბულახიც არსებობს ისეთი უსარგებლო რა სარეველა რა შეიძლება დაჭკნეს რა რატო მარტო ყვავილი რა აუ მაგაზე არა ბიჭო როგორი როჟაა იცი რომ ნელ-ნელა მოდის მასთან ეს გარდაუვალობა სცენარეა ბიჭო აი უყურე მე მაგარ რაღაცას გაგახსენებ პასტარონი როა უცხო კამიოსი ხო ყველას გაკითხული და გენიალური ნაწარმოებია და ატმოსფერო არის რომ ვერ სუნთქავ რა წიგს კითხულობ და ვერ სუნთქავ რა იზმზე შენს გიჭყიტინო ხო ნუ ვერ სუნთქავ ბიჭო აი სასამართლოზეც ვერ სუნთქავ ნუ კაფკა ცოტა რთულია იმ მიშას მაგრამ აი გარდაულობა კამიუს დაარტყი ახლა არა კაფკა ცოტა რთულია სააკაშვილის დისკო კამიუ გაცილებით უფრო იოლად წასაკითხია კამიუ ვიდრე კაფკა რავი მე მგონია რომ არა ნუ მაგაზე არ შევიდეთ დისპუტში ბოლომდე ეგრე იმიტომ რომ კი მე კაფკა არა ნერვები გეშლება დაწყებული მაგ და მიტოვებული ჯოისის არ იყოს არასწორ განწყობაზე წაიკითხე კაი მოკლედ ნო იმაში მაინც მაგაში არ შევიდეთ იმაში მაინც დამეთანხმეთ რომ კაფკას თიმი არის იმაზე მაინც დამეთანხმეთ რომ ეს არის რაღაცა აი ხუთავი განწყობა ბატონო რა თქმა უნდა პასტარონიში რო არის ხუთავი განწყობა და ძალიან კარგად და ციხეზეც როზის ციხეშიც ეგეც აი ესე ხდება ესეთი განწყობა ყველას გირჩევთ ვისაც არ აქვს დაკითხული ან დიდი ხნის წინ წაიკითხოთ აი ეს მომენტები ციხის მომენტები გადაიკითხოთ თავიდან და ნუ გაცლებით დაბალ ორგანიზებული ცხოველია სააკაშვილი ვიდრე ის მერსო რა თქმა უნდა მაგრამ ადამიანია ხო მაინც არ არის მცენარეც და ადამიანი ნუ დაუკარგავთ რა რომ არის ადამიანი რა და არის აი წარმომიდგენია რა დღეშია რა მასში ნელ-ნელა აი მართლა წყევლის იმას ვინც მე აქ ჩამომიყვანაო შემოდის ის განცდა რომ არის ჩაკეტილი აი ერთი ეგ და მეორე ყოველ წუთს შემოდის ეს განცდა ერთი ეგ და მეორე აი კიბოსავით შემოდის რა მეორე ჩვენ ზოგადად დასავლური ცივილიზაცია არის ბრალის ცივილიზაცია რა ანუ ჩვენი მთელი სოციალური პრაქტიკა მაგისკენ მიუთითებს რომ ვიღაცას გადააბრალო ყოველთვის ესე ვიზრდებით მაგას გვეუბნება პოპკულტურა არ ვიცი ირიბად თუ პირდაპირ და წარმოიდგინე რამხელა ბრძოლები აქვს სააკაშვილს მაგ მიმართულებით იმიტომ რომ სულ აბრალებს ეხა
ვინც მე აქ ჩამომიყვანო, ვინც მე დამარწმუნა, რომ კარგად იქნება ყველაფერი, ვინც მე დამარწმუნა, რომ სახელმწიფო ინსტიტუტების სტია, ვინც მე დამარწმუნა, რომ ვარდების რევოლუცია შეგვიძლია გამეოროთ და ასე შემდეგ. მაგის ფიქრისთვის აქვს ძალიან დიდი მე მგონი კიდევ რაზე ფიქრობს? იცი მე არ ვიცი ხა ვინმე დაარწმუნა თუ არა. ჩემი აზრით ბევრი დარწმუნებაც არ სჭირდებოდა, იმიტომ რომ გიჟია. და თვითონ გადაწყვიტა თავისი გიჟი თუ იყო მაშინ 9 ამდენი ხანი რატო არ ჩამოვიდა? ეგ რა შუაშია? არა, ბოლოს იგრძნო რომ ხო, შეიძლება ვიღაცება და არა, თვითონაც რომ მომწიფდა ნიადაგი და სადავეებს კარგავდა, ტელევიზია ექცეოდა და პარტია გაურბოდა ხელიდან, ეგ მაგითო ჩამოვიდა, მაგრამ ხო, მაგრამ მაგას რომ თავი დავანებოთ, რაზე ფიქრობს, იცი რომ იმას ხო ვერ მიიღებს რომ მოსახლეობის უმრავლესობას უბრალოდ ზულს მისი და ეშინა. მაგას ვერ მიიღებს. მაგრამ ნელ-ნელა აი ეს განცდა რომ სადღაც მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური შეცდომაა დაშვებული, მასში შემოდის, გარდაუვალია ეგა. ეგ არის მაგისთვის ძალიან მურტალი რაღაცა და ახლა აქ გაბრაზების დრო თავის ვითომ პარტიაზე, ვითომ სექტაზე. ბიჭო, ჩვენ კი ვიძახით სექტაო. მაგრამ მრევლიც არ აყავს, ბიჭო, ფანატიკოსებიც არ აყავს. აი, ჟორჟოლიანმა რა დაწერა, იცი? ნანუკამ. რომ ჩვენო ეხლაო რას ველოდებითო? რატო არ მიგვაქვს ლეიბებიო და ჰოსპიტალთან რატო არ წვევით საშიმშილოთო? აი, რასაც მართლა გააკეთებდა სექტა. ჭეშმარიტ სექტა. ნანუკა სექტის წევრი არის. შალვა მაგ სექტას სჭირდება არა, შეხედე მაგ სექტას სჭირდება ორგანიზება რა და პარტიას ეხლა ყავს ძალიან ცუდი თავმჯდომარე. უფროსი ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ნიკა მელი არის გაჩხერილი როგორიც, არ უნდა რაღაც რეალობასა და სიმულაციას შორის კი არა, რა პორტალში რო დაიკარგები, ხო იცი? იმიტომ რომ ეხა თვითონ მე მგონი ნორმალური თბილისელი ტიპია, ნორმალური არა, თბილისელი ტიპია, რომელსაც აქვს იმის განცდა, რომ ამ სექტასთან ყოფნა მაგარი გოიმობა. ანუ რაციონალიზმის მარცვალი მაგაში არის რა, ჩვენ ხო დავყავით ეგრე რომ პოლიტიკური ნაცები და რელიგიური ნაცები. ხო და ნიკომელია ხვდება რომ ეხა ეს სექტანტობა არ ვარგა, მაგრამ თან აქეთაც უნდა იყოს, თან იქითაც ის ვიდეო რო არის, არც აქანა მიმიღონ, არც იქანა დამტოვონ, რა ჯანდაბაში გადავარდო, მაგ მდგომარეობაში არა, ეხა ნიკომელია, იმიტომ ჩვენ ვნახეთ მაგის წინასაარჩევნო კამპანია, სადაც იყო აი როგორიც გამოსული კაი კოუჩები, რომ იმას პრეზენტაციას გააკეთებენ რა, ეს კოალიცია და რაღაცა და თქვენ თუ გახსოვთ ეიფორია ნაცების წალენჯიხაში, როცა მერი და მიშა არ უხსენებია ვაფშე. გახსოვს? როგორ არ მახსოვს? კოკაკოლა გადადისო და კულტურული ცენტრი. თუ გახსოვს ეს რაღაცა აბსოლუტური სიაბადი, ბარონ მიუჰაუზენი, ნური დაპირებები, პირველ რიგში ხაზარაძის, მე ვითომ რომ წერილი მიწერა. წყონია თქო კაცო ეგ წერილი მომწერა რა მართლა კი არ ვაპირებ ფიქ. просто მხარი დაუჭირეო პირადში. გამოვიდა, გამოფინაო. აი, გავიდა გარკვეული ვადა, არანაირი მოძრაობა აქ მიმართულებით. არ არის და არც იქნება, იმიტომ რომ ესენი არიან სიტყვის გამტეხი სიაბანდი ხალხი. მაგრამ აი, წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მერია რა წარმატებას უპატაკებს. საჩინოს ადმინისტრაციული ერთეულის წარმომადგენლის ბელა კვირკვიას ინიციატივითა და წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მერის, ანუ ეს მომატვაცემული ნაციროა, აქტიური მხარდაჭერით წალენჯიხა ჯგალის დამაკავშირებელ საავტომობილო გზაზე საჩინოს ადმინისტრაციული ერთეულის გადასახვევთან მაღაზია ინოვაციაში ფართის ფლობელის თანხმობით განთავსებულ იქნა რა საქართველოს ბანკის რაფი ჩარიცხვის აპარატი. და ფოტო გაუშვით არა ეს სიაბანდი არ არის გაუშვით რა. ფოტო და რა მე რა არის ეს არის თელი მიღწევა რომ ვიღაც მაღაზიაში ბანკმა ერთმა ჩინეთში მაგალითად ხელოვნურ მთვარეს აკეთებენ ილონ მასკი რაღაცა იკვიდის და აქ გარჩე სწრაფი ჩარიცხვის აპარატი გაკეთდა შეხო ძალიან კარგად გახსოვს კი მახსოვს წალენჯიხა ეს იქნება ჰაბი და რაღაცა ეს იქნება კარგია 12 კამში ხო ნიუასუკი ხდებოდა ცენტრ მირაზდანია ხო სოფლიოს ცენტრი და საჭადრაკო პლანეტარული ოლიმპიადები იმართებოდა და აქაც ბიჭო აი თელი ეს საპნის ბუშტი ეს უზარმაზარი ტყუილების გუდა დამთავრდა რით რომ ერთმა კომერციულმა სტრუქტურმა ბანკმა მაღაზიაში ჩადგა ჩასარიცხი და ამას დებენ ბიჭო როგორც მიღწევას აი ეგ არის თლიანად დაიწყო თვალებში ნაცრის შეყრა რას დაცები აკეთებდა ამდენი ხანი სიგიჟე რა კიდე რა შეიძლება ეგ თანამაგარია ფართის ფლობელის თანხმობით და კიდე რა შეიძლება ეგეთი გაკეთდეს
ნუ რა ვიცი ხა. აიდგა ნაგვის урна. აუ, ნაგვის урნა თემა. ბიჭო, ნაგვის урна. აქ სხვა რაღაცა, ჩარიცხვის აპარატი დადგა ბანკმა. ეს რა შუაშია? ნაგვის урна მართლა. ხო და არასკლადა ძმაო. ანუ ორმხრივი მოლაპარაკება ხო აწარმოა. ალბათ რა ვიცი. მართან ანუ ბანკის ინტერესში არის ეგრო და რა თქმა უნდა, ბიჭო. წალენჯი ხა ჯგალის დამაკავშირებელ საავტომობილო გზაზე. ინოვაციური საჩინოს ადმინისტრაციული ერთეულს გადასახლებად. და ის ნაცი მერი ვინცა არ მივიდა წითელი ლენტით არ გაჭრა? ხო და არ გაჭრა, ბიჭო, არ გაჭრა. მაგრამ ხარდაჭერა უცხადებდა, რომ მივიდნენ. როგორც დიდ ინოვაციურ პროექტს. ბიჭო, არის ბანკი და არის მაღაზია, ორი კერძო სტრუქტურაა. რა ესაქმება მერიას აქ? აი პროსტა მართლა ვერ არა, მერიას რომ წესაქმებოდეს, ბიჭო, სწრაფი ჩარიცხვის აპარატი ვაფშე რას ნიშნავს ეს რო დაიდგა? პირიქით უნდა დამალო. რატო მიღწევ? არა, ისედაც უნდა დამალო, ესე კი თუ ვაფშე არ იდგა და ესე როგორ არაფერი არ ხდება. ხო, რომ აი ეს მერიას უწევს, რომ ეს დადოს, რომ აი ჩვენი წარმატებული სამუშაოს შედეგი არის ეს. აი, დაჟე ისეა, რომ როგორი უსაქმურობით არის მაგალითი ვერ მოყავს რა, კიდე რა შეიძლება ეგეთი გაკეთდეს. ხო არა, ნაგვის урна მართლა მაგის საქმე არის და ხალხს ჭირდება და კი არის სწორი მაგალითი მოვიყვანე ბაზარიდან. რა ბიჭარიცხვის. რა შეიძლება კიდე შემდეგი ნიუს რომ მივაწოდოთ რომ დადონ. ხო, აი რაღაც ეგეთი უნდა იყოს რა. ხო, მაგრამ შენ იმას ვხვდები. ბანკომატი. როგორ არაფერი არ ხდება. ეს სწრაფი ჩარიცხვის აპარატი როგორ არის? ბანკომატი სიკეთე. ბანკომატი გამოგა. ის არა სიკეთე კაცო რა. გადის გადასახადს გადაიხდი. მაგ ჩასარიცხ აპარატზე. ეგეც იგივეა. მე შეიძლება მაიცადე. თავისი ვადის ამოწურვის ბოლო, აი ევოლუციის დასკვნითი ეტაპი იქნება, რომ ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტი შევიდა. აი დასკვნითი ევოლუციის ეტაპი. არა, ეგ თუ შესული არ არის, ეგ სვეჟია კაცო. ხო და მაგას ეგ იქნება, აი როგორი ინოვაცია, იცი, ტოპ, აი ვა და იმის იქით რო აღარაფერი აღარ ხდება. ხომალატურტუმიას კონცერტი იყო ამ თვითონ იმა რომ სმარტფონი იყიდოს მერმა წალენჯიხის მერმას წალენჯიხის მერი არა წალენჯიხის მერი კნოპკიანი ტელეფონიდან სმარტფონზე გადავიდა წალენჯიხაში დაიწყო ტექნოლოგიური პროგრესი კი ხო და მე მარტო მაგაზე ვამახვილებ ყურადღებას როგორ არაფერს აკეთებენ და როგორ არაფერი არ ხდება მუნიციპალური მხრივ რო ტიპები დებენ ამას ნიუსად. და TBC ბანკის ბანკომატი კი არა, სწრაფი ჩარიცხვის აპარატი მაინც ყოფილიყო. კაცო. ხაზარაძე არ შეპირდა. ეგ მამუკამ უნდა ჩავიდეს და ეს გვერდი უნდა ვამონიტოროთ ძალიან რა გვერდია? აი იმისისა რა, მუნიციპალიტეტის მერია, იმიტომ რომ აქ ძალიან მაგარ რაღაცებს ნახავთ და ჩვენს ყურადღებას არ მოვაკლებთ ამ გვერდს. ბანკომატი კი არა და ისა ფულის ჩასარიცხი აპარატი რო დაიდგა უკვე ძალიან დიდი სიკეთეა. თქვენ იცით ალბათ ეგეთი მედია საშუალება ONG. ONG როგორ არის კაცო? ნაცებს კი არა. ტესტებით რო გეჩხუბა. მოგლეთ, ცუდი მედია საშუალება, მედია პლატფორმა. სულ რო აღნიშნავენ. ნახე ბაჩომ რა თქვა, რა? ტესტებით რო გეჩხუბები. კი, ტესტებით რო და მახსოვს კიდე პატრიარქს რო უსაფრთებიან. მარკირება არ გაიარა არჩევნების დროს და ბაჩომ ნახე სწორი რემარკა გააკეთა, რომ ტესტებით რო გეჩხუბებენ, გუშინ გავაკეთე კვიზი რა. გეჩხუბ რა. ახალი წლის კვიზი იყო და ერთ-ერთია რომ თქვათ რომელია მოძველებული ტრადიცია შენი აზრით რაღაცა და რომელ ქალაქში ისურვებდი გაატარო ახალი წელი. წალენჯი ხაო? არა, მაიცადე. პარიზი, ნიუ-იორკი, რომი რაღაცა ბოლოს წერა წალენჯი. ანუ აფსკერია ხტები ბიჭო. ბიჭო, აფსკერი არის პროპაგანდულადაც. მაგარი. ანუ ნაც პროპაგანდის წარმოება რო გინდა და ანუ მაგას რო ურთავ. ისე ნაც პროპაგანდა ასუსტი რამე იყო, არა და პროპაგანდა ზოგადად როგორი ძლიერი და ხელოვნებასთან მიახლოებული აქტია, იმიტომ რომ ლენი ლიფერშტალი რო გავიხსენე. ხო. მან შექმნა ეპოქა მაგას და მოძულებული იქნა, თუმცა მე ხოჭერის გმირი ხალი იყო, რომ ვიღოთ ფაშისტური იდეოლოგიის ხოტბის შესხმისა, მაინც შემდეგ მოახერხა და ძალიან საინტერესო ფოტოები და ნამუშევრები გააკეთა აფრიკაში. აფრიკული მისიის პროექტი იყო ძალიან საინტერესო, ნიჭიერ. ხო, ანუ ზოგადად პროპაგანდა მე მგონია რომ არ ვიცი საბჭოთა კავშირი, ხო?
საბჭოთა კავშირის პროპაგანდისტური პოსტერები, კოსმოსის ათვისება, ეგ იყო საომარი სიმღერები, ხო? ეგ იყო რაც ემოციას და мотиваციას ქმნიდა რა და ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი პროფესიები იყო ეგ, ვინც ძეგლებს აკეთებდა და ვინც მაგას, იმიტომ რომ ისინი იდეას უკდავყოფდნენ და იდეის პოპულარიზაციას ეწეოდნენ რა. მოკლედ, ხელისუფლება პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ PR-ში და ასე ვთქვათ, რაღაცა პროპაგანდისტურ აქტებში გამოიხსნება და ნაცების პროპაგანდა პროსტა რა იყო, მიშა მაგარია რაღაცა მოდელირებული ქრონიკა, თავიანთი რაღაც სერიალი, მოგონილი სერიალი, სადაც აღწერდნენ არა რეალობას, არამედ ლიბერალებს როგორ უნდოდათ, რომ საქართველო ყოფილიყო მაგას, იყო რაღაცა ფილმები, რომელიც პროსტა ფილმი არ არის, ანუ კინემატოგრაფიული სურათი არ არის, ნაწარმოები და რაღაც საზღარი სიმღერები. მათი პროპაგანდა შინაარსობრივად რასაკვირველია, ნული ღირებულების იყო და ანუ გაანალიზებისთვისაც კი არ არის საკმარისი მასალა. მაგრამ მუშაობდა მარტო იმის გამო ეს პროპაგანდა, რომ ალტერნატივა არ არსებობდა მედიაში. მაშინ არ იყო სოციქსელები, როდესაც დაიწყო ნაციონალურ მოძრაობამ PR-ით ხალხის დაბოლება. ყველა ტელევიზია იყო მათი მფლობელობის ქვეშ და ერთადერთი ალტერნატიული აზრი ისმოდა კავკასიაზე. ანუ მორჩა მან უკვე სხვა გზა აღარ გაქვს. იმას უყურებ, რაღაც ჰომოგენურად გესმის, რომ ყველა ახსნა საზამთროა გარდა კავკასიისა. გეუბნებიან, რომ მიშა არის ყველაზე დიდი. და ჩრდილოეთ კორეის პროპაგანდა ბევრად უფრო სასაცილო და სახალისო და საინტერესოა. ბევრად. მეგობრებო, ვიპოვე ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის Facebook გვერდზე ვიდეო, სადაც მოშიმშილების ინსპექტირებას ახდენს ქალბატონი გიული. როგორც ჩვენ ვივარაუდეთ და ალბათ ესია, ოჯახმა აიღო ხელში მმართველობა, კაცად აკონტროლებს ყველაფერს და ქალბატონი გიულიც ინსპექტირებისთვის მივიდა. მე გავუშვებ ახლა კადრებს. თვითონ მოსანახულებლად, მაგრამ ინსპექტირებს. აი მოდით ახლა შევხედოთ კადრებს ხმის გარეშე. ხმა არ გვინდა. წავიდა, აი. მოვიდა, კიდე ამარჯობათ, ნახე ყველა როგორ ექცევა, დავათვალიერებინოთ. მელია უაღრესი მოწიწებით. აუ მეგონა შარვალი. ძალიან უხდება სხვა შორის ქალბატონს. მელიას ხო დაარტყა ერთხელ. ყველგან მიაქცეთ ფიროსმანის ნახატია, ხო ის? ორიგინალი არ იქნება. არა, მელია ეს მე მგონი, ხო თუ ვინა კურდღელი. სამწუხაროდ ფიროსმანის სპეციალისტი არა ვარ და მომწერეთ რა ნახატია. ფიროსმანი როა მე მგონი ცხადია. რაღაცებს ეუბნება. ეხა ნახე. აცნობს ვითარებას. აქ გია შემოდის ხოლმე რამე. აი, უყურე ეხლა და გადაინაცვლა უშუალოდ მოშიმშილებთან. მოიცა, ეხლა ეს რაღაცა კომენტარი და აი შეხედე. ხო ზუსტად ეგ არის. კი. აბა როგორ შიმშილობთ, ნახე. აი, ნახე, როგორ წავა. კი. ანუ იდეა არის ამის დეკლარირებული ის არის რომ მე მივედი მოსანახულებლად, მაგრამ ასევე მივიდა გადასამოწმებლად. როგორ არის ამბავი? კი. მივიდა გადასამოწმებლად. თუ არა და ნუ ასე შემდეგ რა, აი მაგრამ აქ როგორ უნდა შეამოწმო ხე შემშე? არა, მაინც ეხლა. საჭმლის სუნი არის თუ არა? სადმე დამცეცი ხო არ გდია? არა, სადმე დამცეცი ხო არ გდია? აბა კვილები დაკრიჭე. ჩიჩია ხო არ გაკ. დედა და როგორც ქალი, რა თქმა უნდა, პირველი რაც უნდა თქვა სამ ქალმა, ეს ვისი დედაც არის, რა სიტყვის მაგას, რომ შვილებო არ გინდათ. ნუ შვებით იქნებ ჯანმრთელობას გაუფრთხილდეთ. მაგრამ ჩემი შვილი გაფარდოვებულ კვებაზე არის. შვილი. ვაუ, როგორი გიჟიხარ. უასუბერავს. შენ რატო შვილი? დაუდასტურებული ინფორმაციით ერთი ტიპი წავიდა მანდედან და მოშიმშილე წავიდა. ნუ ვიღაცები წავიდნენ, მაგრამ ერთი ტიპი წავიდა და მიზეზი იყო გადასარევი. მომშივდა. აუ, რა პრიმიტიულია ყველა. ისე მაინც გენითო რომ დაეციო რაღაც სასწრაფო დაგიყვანო. თქვენ დედაც უნდა შევენაცვლოთ ერთმანეთს, ვიღაცას მოშივდება, უნდა ჩავენაცვლოთ. მოდივარო და თხლად დაჭრილი სალატი გამიკეთეო. აი, თეთრი პური ფუფულა. ბიჭო, არ არსებობს ეს შიმშილობა, აი როგორი ტყუილი, როგორი სიაბანდი, იცი, აი ის შიმშილობა მიშას იყო თავიდან ბოლომდე სიაბანდი იყო, მაგრამ ეს არის აი აბსურდი. ბიჭო, მიშამ რა მაგარი რაღაც დადო. რა. ანუ 300 დღე რო იშიმშილა. 300 როდის? 300 არ იყო თუ რამდენი დღე იყო? 51. 300 იყო, 600 დღე იშიმშილა.
და უტიფრად ესე ურცხვად რო აწერდნენ 402 დღე 810 დღე ხო ნუ საღოლ აი პროსტა რასაცილო რამე იყო ბიჭო არა როგორ არის მიშა ხო ხორცი არა აქვს მიშას მიშა არის უხორცო არსება შიში არა 52 დღე 52 დღე და გაუძლო და აი ჩვენმა ბელადმა ხო გაუძლო ატყუებენ ბიჭო ამ საცოდავებს ამ ვიღაც სექტანტებს ატყუებენ დღეს თუ არ გადაიყვანთ მიშა მოკვდება ეს დავდომილიაო ხერხეულიძე გამოვიდა და მიშა არის თუნდაც დავდომილი დავდომილი თუა და დედა თუ აქვს ნატირები რა ვიცი ვანახეთ აბა როგორ ტირისა რა იატაკი იგზნო ხო იატაკი იგზნო მე მგონი იატაკი დამესიო ესე იგი ბადრაგები ბრგე შავებში ჩაცმული რაღაც ეროტიული სცენა შავებში ჩაცმული კაცებიო დამესინო და საათი წამგლიჯეს შავი ფურგონი მოვიდაო შავი ფურგონი მოვიდაო სულები გადმოვიდნენ იქიდან აპირებდნენ ჩემს გადაყვანასო მაგრამ მედგარ წინამდე გაუწიე რითი გაუწია გული წავიდა მანიაკი რო იყო ის რო ყვებოდა გახსოვს თავის გასამართლებელი ისტორია შავი ფურგონი FBI-დან მოვიდაო ეგეთ რაღაცა მანიაკი რომელი ხადასხეობაში რო ის წემსი შავი ფურგონი მოვიდა FBI-ის აგენტები იყვნენ შავი ფაქტესო ეგეთ რაღაცას ყვება ესეც მიშა ხო გმირია ამათვის და მე ეგეთი გმირი არ გამიგი აი ბევრი ეპოსი გაქვს წაკითხული რა და ეპიკური ჟანრის ბევრი ნაწარმოები და ლეგენდა იგავარაკის ეგეთი გმირი თუ გაგიგიათ რომ ხალხს ეუბნება თქვენ უნდა იწამოთ ეხლა რომ მე კარგად ვიყო და გამოვიდო ეგეთი გმირი არსებობს ვაფშე პირიქით გმირი რომ თავს იკლავს რომ ეწამება რომ ხალხი კარგად იყოს ეგ გასაგებია ეგ არის შაბლონი და რასაც ჩვეულებრივი ადამიანი ვერ აკეთებს იმას იღებს თავის თავზე გმირი და მაგიტო არის გამოთქვა რომ გმირობას ყველას ვერ მოთხოვ ხო და ეს გმირი არის თვითონ ჭამს მიირთმევს და ხალხს ეუბნება რომ იშიმშილეთო და მიდით აბა დაიხოცეთ დავებიო და ეგეთი გმირი გაგიგიათ გმირი არა ანტიგმირი რა ანტაგონისტი სუდი პერსონი ბოროტი პერსონი გამიდი ანუ ტიპი საკაიფო და თან ისეთი ნაგლია რომ თავს იქცევს არ უნდა რუსთავში წასვლა რუსთავში წაიყვანეთ რა ხალხო რუსთავში მაგას მოიქეცეთ როგორც ჩვეულებრივ პატიმარს ვინ გაბედავდა მიშას პრეზიდენტობის დროს მიქ არ მინდა მე ცას ხედავ კლეტკები და გისოსები და რა გისოსები და დასხოჩილი იყავი მორგში ხელებზე დაადებდნენ ნარუჩნიკებს და ჰაიდა ავტოზაკში და დავაი წადი აქედან მორგში შეგიყვანდნენ და დაგსკოჩავდნენ ცხედარზე ზოგადად ციხეზე ვინც არის ეტაპისთვის ყოველთვის არის მზად მაგიტო არის გაყინულ ცხედარზე მაგიტო არის რომ პატიმრები დიდი ფუთებით არ დადიან რა რომ ვინც დიდი ფუთებით დადის იმას სულად უყურებენ პატიმრები იმიტომ რომ იხვე ჭიმას რა ქვია დოულაც რა ციხეში რა დოულათი გინდა ეგეთი ტიპებიც იყვნენ რომ ციხიდან რომ გადიოდნენ რომ ციხიდან რომ გადიხარ რაც გაქვს ყველაფერი მაისურია თუ შარვალია თუ რაც არის უტოვებს რა თქმა უნდა მაკაცებს უტოვებ იქ და შენთან ერთად ვინც იჯდნენ იმათ ციხიდან ფუთით ახლა რაღაც დასაცმელები ზმანებით ახლა ციხეში ნამყოფი დასაცმელი რადგინდა გარეთ ხო რატო სუვენირად შეიძლება სამახსოვროდ სუვენირად შეიძლება ნარდი დანა არა მაგრამ ნარდი მაგრამ კაი ხო და ეხლა ეს სააკაშვილი რამხელა ფუთებით დადიოდა ჯერ ერთი მაგას ვერ მოთხოვ ადამიანურ ჯდომას, მაგრამ ჯდომასაც კი ვერ არაადამიანურადაც კი ვერ ზის, ხვდები? აი მე მაგას ვამბობდი სულ რომ მიშას ციხეში ყოფნა არის თავის თავთან მარტო დარჩენის ტრაგედია. რომ არ შეუძლია მაგას რომ საკუთარ თავთან, საკუთარ ფიქრებთან, საკუთარ უნებებთან იყოს მარტო მუდმივად ჭირდება რაღაც ესკაპიზმისთვის. რაღაცა რომ გადაიტანოს ყურადღება. მაგიტო იყო რომ ავალებდა გვარამიას რომ შემომიტანე ამობეჭდილი Facebook სტატუსები, სადაც მაქებენ. და წაიკითხოს რომ აი კიდე ვიღაცის თვალში მე აი შენ რო იკითხე ხა რომელი ნაწარმოები გახსნა ამერიკული ღმერთები არის ეგეთ წიგნი და მანდ არიან ძველი მივიწყებული სერიალი ცუდია ძალიან. სერიალი საშინელება. ძველი მივიწყებული ღმერთები, რომელსაც აღარავის აღარ წამს და შესაბამისად ძალა აქვს დაკარგული და იმის რომ გადარჩენ ფიზიკურად უწევთ განადგურება ადამიანების. ანუ იმათი შთანთქმით იხანძლებენ ცხოვრებას რა. ხო და ეგრე არის რა თავისი მოშმშილები, იმიტომ ჭირდება რომ რაღაცით იგრძნოს რომ ჯერ კიდევ ვიღაცისთვის მე აქტუალური ვარ. ჩემ გამო იმ ვიღაცამ მსხვერპლს იღებს. ის ვიღაცა უნდა მოკვდეს რა შენთვის. ანუ ეს კლავს. ეხა შენ ესკაპიზმზე ვაპარაკობდი და იმას რომ მარტო ვერ რჩება, ხო? და თან ამას ისე ამბობდი რომ ეს შენ ამოხსენი და რეალურად ამას არ ამბობს საჯაროდ. აი ეკა ხერხეულიძე
რა განაცხადა ადამიანი არ მიშვებდა მითხრა არ ვიცი აქ მარტო როგორ გაოძლებო ვერც გაგაგებინებთ როგორ ვიქნებ აი ბიჭო ყავსაღო ძმაო რა გინდა მე სტატუსი დავწერ სადაც ერთი თვის წინ კანისე რო ამას ვერ იტყვი მიდი რა წაიგე კიდე ერთხელ რა ვაა ჩამიგდე ეგ დაჟე იმ სტატუსზე უნდა დავაკომენტარო მიდი კაი თლიანად წავიკითხო გინდა ხო დაიწყე რა ხერხეულიძე ერთ სიტყვით რომ შევაფასოთ მიხეილ სააკაშვილი არის დაურდომილი ადამიანი კაია ერთ სიტყვით შევაფასოთ მიხეილ სააკაშვილი დაურდომილი თუ წარმოგიდგენიათ როგორ შეიძლება მიხეილ სააკაშვილი ასე გამოიყურებოდეს მე როდესაც შევედი იწვა და მითხრა რომ ვერ გამოთქმით გაიცნო მაგრამ თხოვე მეც მივეხმარე და სავარძლისკენ გადმოჭდა წარმოუდგენელ მდგომარეობაში ხელების კანკალით აუბროს ხო რაღაცა ადამიანი არ მიშვებდა მითხრა არ ვიცი აქ მარტო როგორ გაუძლებო და ვერც გაგაგებინებთ როგორ ვიქნებიო ადამიანმა დეტალურად მიამბო რომ წოლი არის 6 კაცი თავზე დაახტა ჯანმრთელობის 6 კაცი რაო თავზე რაო დაახტა 6 კაცი თავზე დაახტა ზედა ხორა სკოლაში რო იყო იპოლიტე ხუშია რო იტყუება ხო ეგა ჯანმრთელობის ამ მდგომარეობაში მყოფს უთხრეს რომ უნდა მოეხსნა საათი მან მითხრა აბას ცადეთო უთხარიო აი რო იჭიმება ვერ მიუხდიო ასეთი ფორმით რატო შემოვარდნენო მაშინ თქვესო რამდენს ბედავს დაადეთ პორკილებიო ხელები გაუკავეს იყო ჭიდაობა ოსურის პეცნაზე იქნება მანამდე ხოლში ჭიდაობდა მაგრამ ძალიან მაგარი ეგ არის რა მთავარი ჰაილაიტი რომ ბაჩო ყვება ამას როგორც ისე რომ აი ამას კი არ აღიარებს მიშა და მიშისტები რომ მარტო ვერ რჩება მაგრამ ეს ჩვენ ამოვხსენით განტოლება და კაც პირდაპირ ამბობს არ დამტოვოთ აქ მარტო როგორ გავჩერდებიო ხო აი ხა უთქვია მანამდე ეგეთ რაც არ გაგვიგონია და მაგას და აღარ გამოგქონდათ რა ბიჭო მაგი არის საკუთარ დემონთან დარჩება ძნერ დემონი ხო ყავს თავის სხვა დემონთან დარჩება და ის არის გაგიჟებული და მართლა ერთ-ერთი ყველაზე რთული რამე არის როცა საკუთარ თავთან დარჩება ეგ არის და როცა დემონი ყავს შიგნით რა ხო და იმას ვერ მოიცილებ იმას ის არის გაგიჟებული ის არის მიჩვეული იმას უნდა აჭამო ვიღაცების ტრაგედია რაღაცა სიგიჟეები აი ბევრი საჭმელი უნდა აჭამო პირდაპირ მნიშვნელობით ხო როგორ თქვლებთ ამ სააკაშვილი ხო და აი რაღაცა სიგიჟეები უნდა აჭამო აი ეს ცხოველმოქმედება სააკაშვილის იყო იმ დემონის დასაწყლარებლად და უცებ აღმოჩნდა ტიპი მოთკედელში და თან ციხეშიც არ არის სადაც უბრალოდ მორჩა რა არაფერი საკვები არ აქვს ძნერ დემონს და შიგნიდან ჭამს და კლავს და ამიტომ აი გიждდება და წევს და ენერგიისგან იცლება და მაგის დედაცვატილე კიდე თუ არ დაიცალა რა ოა მაგრად არ მევასება ეგაა და ეგ კარგით მეგობრებო ჩვენ ვიყოთ კარგად და მიხედავს ის თავის თავს რა თუ არის მიხედავს და აგე ხვალ შეხვდებით ერთმანეთს წლის ბოლო ამ წლის ბოლო სამნი და კოს გადმოწ ხვალამდე აბანახონდის მადლობა ყურადღებისთვის